მე ვარ ალექსი ჯავანაძე, 10 წლის. ვსწავლობ 25 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი, ცეკვა და ხატვა. ყველაზე უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. უკვე 3 წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მყავს ორი მწვრთნელი: თორნიკე ბუკოაძე და ეინარ თებიძე. უფრო მხიარულია თორნიკე მასწავლებელი. ეინარ მასწავლებელი უფრო მეგობრულია. ადრე ვთამაშობდი მარჯვენა თავდამსხმელად. მერე გადავწყვიტე გამختارიყავი მეკარე. ყველაზე კარგად ვიკრიბ 11 მეტრიანებს. მიწის ერთი ერთზე ბურთის აღება. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის კურტუა. საყვარელი გუნდი არის რეალი. მინდა საქართველოს ნაკრებში ვითამაშო 12 ნომერით. მე გადაწყვეტილი მაქვს გამოვიდე ფეხბურთელი. მე თამაშს დავიწყე დინამო ბათუმში. მერე გადავალ პსჟ-ში და მერე რეალში. მე ფეხბურთს ვითამაშებ 50 წლამდე. მერე არბად გავხდები მხატვარი. ხატვა ჩემით ვისწავლე და სულ ვხატავ. ყველაზე ხშირად ვხატავ ხეს, სოფელს, მანქანას და დროშას. ჩემი საყვარელი ფერი არის ლურჯი. არ მიყვარს წითელი, იმიტომ რომ გოგონების ფერია. მე ვაგროვებ ჩემ ნახატს. სახლში მაქვს 166 კარგი ნახატი. იმიტომ ვაგროვებ, რომ მინდა რომ ჩემ შვილებს ვაჩვენო. სიყვარული იმიტომ მიყვარს, რომ ფეხბურთში ხელს შემეშლის. ცოსო მოვიყვან ვიქნები 20 წლის. შვილებს დავაქვე ანდრიას და ანანოს. ჩემს ცოლს დავაქვე ლიკას. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის ლიკა ციცაძე. ყველაზე მჭკვიანი არის ლიკა ჯიჯავაძე. ყველაზე ცერკია ცოტე პაპუნიძე. მე ვარ ყველაზე საშუალო. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის ციური ხალვაში. იმიტომ რომ არის მხიარული და არ ყვირის. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მამაძაშვილი. ახლა მინდა რომ ვიყო 20 წლის. იმიტომ რომ უკვე ვითამაშებ დიდ გუნდში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ორი ძმა. ჩემი ძმა არის 14 წლის და ჰქვია ზურა. ის არის მხიარული, მჭკვიანი და ცელქი. ისიც ალბათ გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის სიმპათიური, მშრომელი და ვაჟკაცი. დედიკო არის ზრუმელი, შრომელი, გულთბილი და ლამაზი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ბურგერი. მე ასევე მიყვარს ცეკვა, დავდივარ ლომსიაში. ჩემი საყვარელი ცეკვა არის აჭარული. საყვარელი ილეთი არის ეს და ეს. ჩემს ქორწილში აუცილებლად ვიცეკვებ. ალბათ მეწმება შავი ჩოხა. ჩავდოთ ჯოხი რომ მქონდეს, საქართველოს ნაკრებს მოვაგებინებდი მსოფლიოს ჩემპიონატს. ამ ნაკრებში ვითამაშებდი მეც. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა: ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანი არის რონალდო. შემდეგ მონაწილეს უტოვებ კითხვას: რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარი არის iPhone 17. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, მეგობრებთან თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.